მოკლედ ნიკო რა ორი ნაბიჯი და სხვები, ყველას გასაგონად. საკუთარ თანამშრომლებს ადამიანურად მოიქეცით და პატივი ეცით და ყოველთვის თანამშრომლებს დაუდეთ სკამი დასაჯდომი რა, კონსულტანტებს, რომ ფეხზე არ ედგნენ. სხვა შემთხვევაში მე გავეცი ადრე კონსულტაცია, სადაც 12 მილიონი დააჯარიმეს მსგავს თქვენნაირი კომპანია საკუთარმა თანამშრომელმა. ეს ბედი მოგიწევთ თქვენც. ყველას ვინც დაჩაგრული ხართ ესეთი კომპანიებისგან, გაძლევთ რჩევას, რომ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში შეიტანეთ საჩივრები ინკოგნიტოდ. ბოლოში დაწერეთ, რომ თქვენი ვინაობა არის ანონიმური. შეიტანეთ ყოველ დღე, ორ დღეში ერთხელ, კვირაში ერთხელ საჩივრები და დამიჯერეთ, ძალიან, ძალიან არ მოეწონებათ ეს. წითელი ზღვარები გადავლახე ბოდიში ბიზნესმენებო, მაგრამ ღირსები ხართ, რადგან თქვენნაირმა ტიპებმა მომიშორეს საქართველოდან.